ეს ილუზიონისტი ერიკ სააკიანია. სცენაზე მაგიური რიტუალის შესრულებას აპირებს. როგორც ამბობს, თავადაც არ იცის, როგორ დასრულდება მისი ნომერი. მე გახლავართ ერიკ სააკიანი, თბილისიდან, ვარ 20 წლის. დღევანდელ დღისთვის მომზადებული მაქვს მაგიური საშიში რიტუალი, რომელიც აი ჩემ ასისტენტს ვალერი მამედოვს დანა უნდა გავატარო კისერში. ამის ახსნა არის მოემზადე სიკვდილისთვის დღეს ეს დღე. ვაიმე, ჩვენ ხო არ გვეუბნები მაგას. საშიშია ჯერ. რა თქმა უნდა საშიშია, მაგრამ ამას ისე ჩავატარებ, რომ ამ ადამიანს არ დავუზიანებ. კარგი. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი თუ შეიძლება? ერიკ სააკიანი თბილისიდან. ერიკ, რამდენი წლის ბრძანდებით? 20 წლის. და რას წარმოგვიდგენთ ეხლა ეს მანტია გასაგებია? მე დღევანდელ დღეს მაქვს მომზადებული მაგიური რიტუალი. დღეს თქვენ ნახავთ სასწაულს. სასწაულს ნახავთ? დიახ. თუ გინახავთ ადამიანი, რომელსაც კისერში გაკრილი აქვს დანა. მე მეშინია, სად შემიძლია ეს რაღაცა. აი ცეკვა თამაში მიყვარს და ეს დანების გაყრა რა იცი? კისერში გაკრილი დანა თუ გინახავთ? სახლში იცი რო აქ არიან. არ გვინდა და არ გვინდა ნახვა მაგისი. მაგრამ უნდა ნახოთ, იმიტომ დღეს ამისთვის ვარ მოსული, რომ მაგიტო გყავს ეგ კაცი მოყვანილი. აი ამ ადამიანს კისერში დანა უნდა გავუყარო. კი. იცის მაგან რომ კისერში დანა. იცის. იცის და დაითანხმე რომ კისერში დანა დაითანხმე, რა თქმა უნდა. ამისიანებმა თუ იციან ნახეთ ასამ. კარგი, შეგიძლიათ დაიწყოთ ეს ნომერი, რომელიც მეშინია, თიკა სადა ხარ? თიკა მეშინია. მე თიკა მე წავედი უკვე და ახ იყავი, ახ მეშინია. მე ვიმალებოდი. არ დაიმალო. დანა არის ნამდვილი. რას აკეთებენ კაცო? თავს აჭრის თუ რას აშვება? აა, რა არის? არა, გამოაჭიროს და მერე გააჩერებს, არ დაუტოვოს. შეუყვია, ესე კი არ დატოვა, შეუყვია. აი ეგრე ჭრის და უკერავს მერე. ჭრის და კერავს, ჭრის და ახვევს. ეხა მეორე ნომერად ბინტით უნდა დაახრჩოს. სუდად არ ვეღარ სუნთქავ. ეს მეორე ნომერი და ამის მერეც თუ გადარჩა, მერე მანქანით აჯახება. ერიკ. მსხვერპლი გაგექცა, მსხვერპლი. დანა გაუყარა და გაიქცეოდა, აბა რაც იზამდა. სასწრაფო დახმარება, სამედიცინო დახმარება ხო არ გინდა? ეხლა რაც შეეხება. შესრულება არ არის კარგი. ძალიან დიდი ხანი უნდები მაგ დანის გამოყენებას, რომელიც ლას-ვეგასში მაღაზიაში იყიდება. ყველა და ერთ-ერთი კიდე გრძელი იყო ეს ყელის შეხვევა, რომელიც არაფერ შუაში არ არის ამ ფოკუსთან, არაფერში აღარ არის ეგ და ბოლოში საჭირო. ძალას ხო არ გატანს ხოლმე? ძალით ხო არ შვება? შენი ნებით ძალით? მოგაჯადობა? აბა. ვაიმე რა დამერგიოდა. ამაში ეხლა რაც თქვენ გააკეთეთ სასწაული, მე ვერ დავინახე. მაგ დანი ერიკ, რა არის იცი? ილუზიონისტები ადამიანებს ატყუებენ, ხო? კი. ძირითადად და ყველა მოტყუებული რჩება, მაგრამ გაოცებული ამავე დროს. აი ამ ფოკუსში მე ვერ დავინახე ის სიცრუე, რომელიც უნდა იდოს. ეგ სამ იქს გაუყრია კისერში, ცალ-ცალკე არა? კიდე წამ არას მიცემენ. ჩვენ შეგვიძლია გადაწყვეტილება მივიღოთ მეგობრებო. არა. მეც ვამბობ არას. თქვენ გაქვთ სამი არა და სამწუხაროდ ვერ გადახვედით. შემდეგ ტურში. მაგიური ნომერი ჩავარდა. წარუმატებელი ილუზიონისტი და მისი მსხვერპლი შემდეგ ტურში ვერ გადავიდნენ და გაუდგნენ გზას შინისაკენ. ნიჭიერში სიმღერის დრო მოვიდა. თუმცა რატომღაც ყველა მონაწილესთვის მცდელობა უიღბლო აღმოჩნდა. გამარჯობა ლია ლათიბაშვილი ლაგოდეხიდან. ძალიან.